მოგე საბმებით ჩემო მეგობრებო. თქვენ მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგშეთ აი ესეთი თემატური გაშლები, პროგნოზები, ინფორმაციები. თქვენთვის გაიშლება ოშოძენ ტარო დღეს ასეთ თემაზე. ცხოვრება კი ბეო ამბობენ. რა პერიოდს გადიხართ? ადიხართ თუ ჩადიხართ? ტარო გაიშლება შესაბამისი სქემის მიხედვით. ექვს პოზიციად ამ სქემაზე იქნება ექვსი შეკითხვა და ეს შეკითხვები იქნება: როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა ამ პერიოდში? მეორე შეკითხვა: თქვენი პირადი საკითხები. მესამე შეკითხვა: თქვენი ფინანსური მდგომარეობა. მეოთხე შეკითხვა: თქვენი გონივრული მიდგომები არსებული სიტუაციების მიმართ, პირადთან დაკავშირებით და კარიერაში და საქმესთან დაკავშირებით. მეხუთე შეკითხვა: რა პერიოდს გაივლით პირად ურთიერთობებში და საქმიანობაში? ეს უკვე მომავალს ეხება. და მეექვსე შეკითხვა: ტაროს რჩევა თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით და ცალკე საქმიანობასთან დაკავშირებით. მოდით ვნახოთ აბა რა ინფორმაცია ექნება ოშოძენ ტაროს თქვენთვის. ამით სქემის დახატვა დამავიწყდა. ეხლავე მოგაქცევთ ყურადღებას. ესე იგი, ჩვენ დღეს ვშლით ტაროს კარტს ასეთ თემაზე: რა პერიოდს გადიხართ ეხლა და რა პერიოდს გაივლით მომავალში? პირველი შეკითხვა: როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა? მეორე: თქვენი პირადი საკითხები. მესამე: თქვენი ფინანსური მდგომარეობა. მეოთხე: თქვენი გონივრული მიდგომები არსებული სიტუაციების მიმართ, პირადთან დაკავშირებით და კარიერაში და საქმიანობასთან დაკავშირებით. მეხუთე: რა პერიოდი გელით პირადში? ეს უკვე მომავალში. რა პერიოდი გელით პირად საკითხებში და რა პერიოდი გელით საქმიანობაში? და ბოლოს, მეექვსე: ტაროს რჩევა თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით და საქმიანობასთან დაკავშირებით. ცალ-ცალკე ეს. პირველი: როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა? როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? თქვენ ეხლა არ ხართ დამშვიდებული, ნამდვილად. ძალიან ხართ გაღიზიანებული, ძალიან ხართ აფორიაქებული და ძალიან ხართ აწეწილი. დამავიწყდა მეთქვა, რომ ტარო ლატარიის პრინციპით მუშაობს. ეს ვიდეო ვინც აირჩიეთ, აი ამ დასათაურებით, მისთვის არის ეს ვიდეო. ვიდეო აქტუალური იქნება ყოველთვის, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ დასათაურებით. ამასთან ერთად შეგახსენებთ, რომ გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე რეზონირდეს აღნიშნული სიტუაცია, რამდენადაც თქვენ ხართ ძალიან ბევრი. ეს არის საჯარო გაშლა. უფრო ზუსტი ინფორმაციის მიღება თქვენ შეგეძლებათ პერსონალურად ტაროს გაშლის დროს. ესე იგი, პირველი: როგორ ხედავთ ტარო თქვენ ეხლა? ხართ ძალიან გაღიზიანებული, ძალიან აჭრილი, აი შეიძლება ითქვას, აი ბეწვის ხიდზე გადიხართ. ნერვები ძალიან აი დაძაბული,
დაძაბული, ეს უკვე დეპრესიაც აღარ არის. ეს არის უკვე რაღაცა გადარჩენისთვის ბრძოლა. ვიზედაც რეზონირდება, თვითონ მიხვდებით. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება რაღაც ისეთი ინფორმაცია წამოვიდეს, ისეთი სიტყვა ვთქვა, რომ პირდაპირ თქვენ სიტუაციასთან იყოს ახლოს. ამიტომ დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება გამოგადგეთ ეს ინფორმაცია ძალიან რაღაც მოცემულ მომენტში. მეორე, თქვენი პირადი საკითხები. თქვენი პირადი საკითხები. აბა ვნახოთ, როგორ გამოიყურება თქვენი პირადი ცხოვრება. თქვენი პირადი საკითხები. აი, აქ უკვე ჩანს ცოტა ისეთი რაღაც, აბა ვნახოთ, დავაზუსტოთ. თქვენ იბრძვით, თქვენ პირადი ურთიერთობა, ეს არის ბრძოლა, აი ამ ურთიერთობისთვის. ამ ურთიერთობის შენარჩუნებისთვის და შეიძლება თქოს მოწინააღმდეგეები ყავთ, ადამიანები არიან მოწინააღმდეგეები, მოშურნე ადამიანები, ვისაც შურთ თქვენი აი ეს ურთიერთობა, მოშურნეები და ხელის შემშლელი ფაქტორები არის საკმაოდ დიდი. იმისათვის, რომ თქვენ შეინარჩუნოთ სიმშვიდე, თითქოს ხანდახან მიმართავთ ხოლმე რაღაც ისეთ სარელაქსაციო რაღაც, აი როგორიცაა მედიტაციები. შეიძლება ლოცვებიც მიმართავთ ხოლმე, რომ რაღაცნაირად დამშვიდეთ და დაწყნარდეთ. იმიტომ რომ ძალიან აფორიაქებულია თქვენი პირადი საკითხები. პირდაპირ აი თქვენ ხართ მებრძოლი. იცავთ აი ამ თქვენს თავს, თქვენს ურთიერთობას, თქვენი პარტნიორისთვის იბრძვით, თქვენი პარტნიორის შენარჩუნებისთვის იბრძვით. ეს მეორე, მესამე, ჩვენ დაუბრუნდებით კიდევ ამას. მესამე, თქვენი ფინანსური მდგომარეობა ეხლა ამ ეტაპზე. თქვენი ფინანსური მდგომარეობა ჩემოკარგო ნახეთ. გადაღლილობა, გამოფიტულობა. მე მგონი ეს არის მიზეზი თქვენი დაძაბულობის. ესეც და პირად საკითხებში ძალიან აწეწილი გაქვთ ურთიერთობა. პირად საკითხებში რაღაცა ხდება თქვენთან. არ არის გამორიცხული მესამე პირი იყოს ჩარეული. მოკლედ თქვენ იბრძვით ამ ჩაფიქრებულ პიროვნების შენარჩუნებისთვის. ეხლა ვინც მიყურებთ ხო? კიდევ გიმეორებთ, არ არის აუცილებელი, რომ ყველაზე რეზონირდეს და არც რეზონირდება ყველაზე, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა, მაგრამ იქნებიან ვიღაცები, ვისაც აი პირდაპირ ძალიან ახლოს იქნება ეს ინფორმაცია, ვისაც ენიშნება. შემდეგ მეოთხე, თქვენი გონივრული მიდგომები არსებული სიტუაციების მიმართ. ნახოთ აბა, თქვენი გონივრული მიდგომები არსებული სიტუაციების მიმართ. ზოგადად ვნახოთ აბა, ზოგადად ცდილობთ ყველანაირად თქვენი თავის ხელში აყვანას ცდილობთ, აბა პირად საკითხებში გონივრული მიდგომები. პირად საკითხებში თქვენი გონივრული მიდგომები არ მომწონს შემოკარგო, ძალიან მიამიტურად და ძალიან ბავშვურად იქცევით. ძალიან, ნუ მეტი რომ არ შეიძლება და თანაც მცდარ ნაბიჯებს დგავთ. დაუფიქრებელ ნაბიჯებს დგავთ. ეს ეხება თქვენს პირად ურთიერთობას. რაც შეეხება კარიერას, ფინანსებს და ბიზნესს, აქ უკეთესად გაქვთ საქმე. აქ გაქვთ რაღაც უფრო კარგი გამოცდილება და აი აქ ჩანს, რომ აი ამ პრობლემებს უფრო ადვილად ართმევთ თავს, ვიდრე რასაც ვერ ვიტყოდი თქვენს პირად ურთიერთობებზე. მეხუთე, რა პერიოდი გელით პირად საკითხებში? აი ეს არის ძალიან საინტერესო. რა პერიოდი გელით პირად საკითხებში? აბა ვნახოთ. რა პერიოდი გელით პირად საკითხებში და საქმიანობაში? პირად საკითხებში ჩემოკარგო, თქვენ გელით მოგზაურობა აი ამ პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. ერთხელ არ გაგიმართლათ, მეორედ არ გაგიმართლათ. ეხლანდელი ეს ურთიერთობაც კიდევ დიდი კითხვის ნიშანია, რომ არ იქნება და ან არა პერსპექტივა ურთიერთობის გაგრძელების, ხომ გესმით? რაღაც ცოტა ისეთი დაძაბული სიტუაცია გაქვთ თქვენ პირად ურთიერთობებში. იცით რატო? იმიტომ როგორც გითხარით, აი ძალიან
ძალიან დაუფიქრებელ ნაბიჯებს დგანთ. ჯერერთი თვითონ აი ეს ურთიერთობაც არ უნდა დაგეწყოთ თავიდანვე. ეს არ არის თქვენი ურთიერთობა. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. როგორ ხედავს ამას ოშოძენ ტარო, აბა ვნახოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. მოდით აბა შევეკითხოთ, რამდენად თქვენია ეს ურთიერთობა. აბა ვნახოთ. არა, რა თქმა უნდა. არა. აი ნახეთ. სად თქვენ, სად ის? დიდი განსხვავება, დიდი განსხვავება, როგორც სადა დედამიწა ისე. კარგით და ხო, ესე იგი აქ ვართ ჩვენ მეხუთე პირად საკითხებთან თქვენი დამოკიდებულება, ესე იგი თქვენ აგრძელებთ ისევ მოგზაურობას და ესე იგი ვერც ერთმა ურთიერთობამ თქვენ ვერ გასწავლათ ვერაფერი, როგორც ჩანს, ხო? როგორც ჩანს, იმიტომ რომ ძალიან მიამიტურ, ძალიან ისეთ ნაბიჯებს გავთ, რომ ეთქობა არ არის საკმარისი, იცით? აი ეს გამოცდილებები თქვენთვის არ არის საკმარისი. და ალბათ როცა მიიღებთ ამ გამოცდილებას, როცა ძალიან მტკივნეული იქნება თქვენთვის, აი მერე უკვე დაგამახსოვრდებათ, რომ ასე არ უნდა მოიქცეთ, გესმით? და მერე უფრო ჭკვიანურ ნაბიჯებს გადადგავთ. ისე რომ განსაცდელების არ შეგეშინდეთ და ცხოვრების როლი გაკვეთილების. ეს ჩვენთვის არის. რაც არ კლავს, ის გვაძლიერებს, აი ეს გახსოვდეთ ყოველთვის. რაც შეეხება საქმიანობაში, რა პერიოდს გადიხართ თქვენ საქმიანობასთან დაკავშირებით, ძალიან ინტენსიურად იბრძვით თქვენი საქმის მოტრიალებისთვის, თქვენი საქმის განვითარებისთვის, თუმცა გაქვთ დიდი გადაღლა, გამოფიტული ხართ, გადაღლილი ხართ, იცით, ამ თქვენი საქმიანობისგან, მაგრამ აი რო იყვნენ თავზევით გზა არ არსებობს, თავზევით ძალა უფრო სწორად. და თქვენ ინტენსიურად იბრძვით მთელი ენერგიით მიზანდასახულად. აი ეს ძალიან კარგი თვისება გაქვთ თქვენ, რომ იბრძვით აი მთელი ენერგიით, მთელი შემართებით, მიზანმიმართულად. და თქვენ აუცილებლად აბა მოდით შევეკითხოთ, როგორი იქნება, როგორი პერიოდი მოგილით მომავალში, ვნახოთ აბა როგორი იქნება ეს საქმიანობა, კარიერა, ფინანსები. მომავალში თქვენთვის რა შედეგს გამოიღებს აი ეს თქვენი ენერგიულად მუშაობა, მთელი ინტენსივობით მუშაობა. აი ნახეთ ჩემო კარგო, თქვენი კმაყოფილება ჩანს, სამყაროს თანადგომა ჩანს და თქვენი გაძლიერება ჩანს კიდევ უფრო მეტად. მომგესმით, თქვენი გაძლიერება, ისე რომ დაგიფასდებათ მუშაობა და შრომა და ამის თქვა მინდოდა. მე-6 ტაროს რჩევა თქვენთვის პირად საკითხებთან დაკავშირებით. პირად საკითხებთან დაკავშირებით ტარო გირჩევთ თქვენ. ისევ და ისევ. ნახეთ. რომ გაუშვათ თქვენგან ეს, იცით რა, აი ეს ურთიერთობა, რომელიც არ არის თქვენი და რომ მოეგოთ გონს და უფრო ჭკვიანური ნაბიჯები გადადგათ. აი ეს არკანი არის ძალიან სუფთასულის ადამიანის ინფორმაციის მატარებელი არკანი. ადამიანი, რომელიც ძალიან მიამიტია, ძალიან მინდობია და ისეთ ნაბიჯებს დგავს, რომ როგორიც თვითონ არის, ხო, ისეთი გონია სხვაც, ხო გესმით? რისი დანახვაც შეუძლია მას, აი იმას ხედავს პარტნიორში. თვითონ კეთილია, სიკეთეს ხედავს. ხომ გესმით? თვითონ ალალია, სიალალეს ხედავს. ეს არ არის ბოროტი ადამიანი და შესაბამისად სიბოროტეს ვერ ხედავს სხვაშიც. ეს ესეთი ადამიანია. და ამიტომ გირჩევთ ჩემო კარგო, რომ ბოლოზე ბოლოს ცხოვრებისგან ისწავლეთ რაღაცა, რომ არც მასე არ არის, რომ სულ სიკეთით ვიაროთ. არა, სიკეთე თავისთავად საჭიროა, როგორ არა კეთილი ნაბიჯები, სიყვარული, დათმობა, ყველაფერი. მაგრამ ცოტა დიპლომატია, ცოტა შმაკობა, ცოტა გონებაც დაატანეთ, ჩემო კარგო რა, ცოტა გონებაც დაატანეთ, რომ არ დაზარალდეთ, გესმით? გონება რისთვის მოგცა სამყარო? ღმერთმა რისთვის მოგცა გონება? რომ ჭკვიანური ნაბიჯები გადავდგათ, ხო? თუ არა გვაქვს ჩვენ ეს სათანადო გამოცდილება, მაშინ აი ხო სწავლობთ. ერთხელ არ გაგიმართლათ, მეორედ არ გაგიმართლათ, მესამედაც აი ესეა. ამიტომ ისწავლეთ აი ამ წარემწარე გამოცდილებებს, უკვე დროა. აქ ჩანს თქვენი მოგზაურობა, თქვენი რომ არ გიმართლებთ აი ესეთი მოგზაურობა, მაგრამ ნახეთ, პირად საკითხებში აი ეს მოგზაურობა თქვენ გასწავლით,
სწორი ნაბიჯების გადადგმას და მე მგონი ხედავთ რომ ნახეთ სათხარ და აქ პაცა წინა აქ პატარა აი ამ საფეხურზე ხართ თქვენ თქვენ გაქვთ კიდევ გასავლელი აი ეს გზა და მიაღწევთ სასურველ შედეგს ხომ გესმით სასურველ შედეგს მიაღწევთ თქვენ ამას მისახურებთ ოღონდ იყავით გონი ვრულად და სწორი ნაბიჯები გადადგით ახო, აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი დაროს გაშლა და ნუ წესი სამებ მიყვარს ხოლმე ლენორმანით დასრულება საუბრის. ლენორმანით საუბრის დასრულება მიყვარს ხოლმე, აბა ვნახოთ რა პასუხი აქვს ლენორმანს თქვენთვის. რა პერიოდი გელით, აბა ვნახოთ. როგორი პერიოდი გელით, პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით და საქმიანობასთან დაკავშირებით. ცალ-ცალკე ამოვიღებ. აბა ვნახოთ. ვნახოთ აბა. მივენდოთ ლენორმანს, აბა რა პასუხი აქვს თქვენთვის, ვნახოთ. რა პასუხი აქვს თქვენთვის? აი თქვენს თვალწინ ვიღებ, ხედავთ? კარგად ავჩეხე. არაფერს არ გიმალავთ, თქვენს თვალწინ ამოვიღებ. რა პერიოდი გელით? პირად ურთიერთობებში, მომავალში, სიძლიერე. თქვენ გაძლიერდებით. ბუნებრივია, ბუნებრივია თქვენ გაძლიერდებით. აი ამ წარემწარე გაკვეთილებზე. ისმით? უფრო გაძლიერდებით, უფრო მეტი სიბრძნე მოგეცემათ. ისმით? და უფრო არათ ივლით, უფრო არ შეგეშლებათ ურთიერთობები. აბა ვნახოთ ამის გვერდით რა არკანი დაჭდება. აი თქვენს ხედავთ? თქვენ ხართ ეს გაძლიერებული. ესე იგი ორივე აი ეს არკანი მეუბნება და გვეუბნება იმას, რომ თქვენ იქნებით მომავალში უფრო გაძლიერებული. უფრო გაძლიერებული ვიდრე ეხლა ხართ. გაძლიერებული რა თქმა უნდა თქვენი გამოცდილებებით, თორე ღონით კი არა, გამოცდილებებით გაძლიერებული. აი სამყაროს მიერი გაკვეთილებით გაძლიერებული ხომ ხდებით? ეს ხართ თქვენ. აბა ვნახოთ ეხლა საქმიანობასთან დაკავშირებით. კარიერასთან, ფინანსებთან დაკავშირებით ნახოთ. როგორ ხედავს მომავალ პერიოდს? ზუსტად არ ვასახელებ პერიოდს. თქვენ თვითონ მიხვდებით, თქვენ თვითონ მიხვდებით რა პასუხიც იქნება აი მის მიხედვით. თქვენ თვითონ მიხვდებით კარიერასთან, ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით რა პერიოდი მოდის თქვენკენ. ნახეთ, შეხედეთ, ეს იცით რას ნიშნავს. ეს არის უზარმაზარი წარმატება, ეს არის ფინანსური გამარჯვება, ეს სასწაული არკანია. ისე რომ ჩემოკარგო, აი შეგიძლიათ დასკრინოთ, დასკრინოთ და შეინახოთ, რომ იმუშაოს აი ამ არკანმა თქვენ ცხოვრებაში, როგორც აი ფინანსების მოსაზიდი, ფინანსების, როგორც აი ზღვაში თევზი რომ მრავლდება, ისე ხო? აი ისე მოგიმრავლდებათ თქვენ საქმიანობა სხვადასხვა მხრიდან. ფინანსური არხები გაიხსნება თქვენთვის. და შეიძლება სხვადასხვა მხრიდან შემოვიდეს თქვენკენ ფინანსური შემოსავლები, ხო გესმით? აი ესეთი არკანია ეს. ასე რომ შემოკარგვა, აი ასეთი ძალიან არაჩვეულებრივი ინფორმაცია მოგვცა ჩვენ ლენორმანმა. ჩვენ დღეს გავშალეთ ოშო ცენტარო. მე მგონი კმაყოფილი უნდა იყოთ ამ მიღებული ინფორმაციით. აქ საშიში არაფერი არ არის, ცოტა გადაღლა ამოვიდა თქვენი. აქ პირად საკითხებშიც ეს მოსაწესრიგებელია თქვენი პირადი საკითხები და სწორი ნაბიჯების და გონივრული ნაბიჯების გადადგმისკენ მოგიწოდებთ ოშო ცენტარო. ისმით, აი ამაზე გაამახვილეთ ყურადღება. სხვა ისე სერიოზული არაფერი არ არის. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგჩეთ აი ესეთი თემატური გაშლები, ტაროს გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ამავე დროს შეიარაღებული. აქვე შეგახსენებთ პერსონალურად ტაროს გაშლის სურველთათვის ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ ნომერს 599577343.
ხუთი ცხრა ცხრა ხუთი შვიდი შვიდი სამი ოთხი სამი. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში ან Messenger-ში და ვთქვათ დროს საათი და თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს და მიიღეთ ტაროდან ინფორმაციებს იმ კონკრეტულ შეკითხვებზე. მადლიერების გამოხატვაც არ დაგავიწყდეთ, ქვემოთ ვიდეოს ქვემოთ დააწკაპეთ მადლიერება ინფორმაციის მიღების, აი ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატებისთვის. მინდა გისურვოთ ბედნიერება, ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და პირველ რიგში აი უღრმესი მადლობა რომ მიყურებთ, მისმენთ და იწერთ ჩემს არხს. და ხო, გისურვებთ ბედნიერებას და ღვთისმფარველობას. მომავალ შეხვედრამდე.